Sagam și dobi da prieter și acronica rosați, a halam vips, ha de cu atât de levanja și de la asta. Sagam și dobi să. David Garagi s-a cumpărat noi de la scandaluri ce ne bădă, vale va cuiva din teritoriul Bistina, acum de gra roli conda Sagașu. Am să deptuarea politicuri surpriz, salome zurabișului opoziția președintis Gevma Samhels. Ictevatoarea Zurabișului Saakashvilis Mashvel Rgolad, mșdjavrdebuli șețhalebaselis. Samhedro da politicuri areulobis Gevma Sakartveloshi, ra sheukveta Temur Alasaniam opoziției. Sarcinul barieri de opoziție este dabneuluba. Politicuri ambiție bisponze radicale bi momaval parlament și musa hodrat gzeps ușe de gotezepe. Საქართველოს ტერიტორიების წინააღმდეგ მიმართული ხმედება და მიხეილ სააკაშვილის როლი. დავით გარეჯის საქმეზე ზურაბ ნოღაიდელმა ჩვენება მისცა. ყოფილმა პრემიერმა ამჯერად სასამართლოში დაადასტურა, რომ გადაწყვეტილება ერთპიროვნულად მაშინდელმა პრეზიდენტმა მიიღო. Saakashvilis gvariam scandalul sakmeshi oficialura doriate sa oțițelz dasahal da sami țilis țin octombrși sored Noghaideli mâțmi sahit gamu ikit xada ușișroebi sapčos trameti țilis ținandeli sxdoma gaihsena. Mi batuara kuali Saakashvilam de Mariam Kartvelishvili gvirteba dghevandeli sxdomis detalebit. Sahamțeva braldebam tkvarom, Zurab Noghaideli, chveneba samartlebrivi shepaseba ikneba. Ra chekhva mtavar kitkhvas, dakitkhvs tu ara garejis sakmeze sahamțeva braldeba Mikhail Saakashvilis amaze konkretuli pasuxi jer ar arsebobs skandaluri chvenebis shemdeg prokuroriisgan gaviget rom garejis sakmishi Saakashvilis faktortan dakavshirebit sagamozeba mokmendebebi gatardeba. Zurab Noghaideli 18 წლის shemdeg David Garejis sakitkhze pasuxis mgeblobas ixsnis da khels Mikhail Saakashvilis genishvers. Ეს პრეზიდენტის უშუალო კომპეტენცია. Კი ბატონო. გადაწყვეტილებაც ამ მიმართულებით ვინიღებდა. მას უნდა მიეღო უცებ. Zurab Noghaideli alaparakda qopilma premierma qopili prezidentis cinagmdeg sasamartloshi chveneba misa. Noghaidelma garejis sakmeshi Saakashvilis rolze isaubra. Sakmis ert-ertma mtavarma moqmem tkva rom garejis sasazghro zolis sakitkhebze Saakashvilis ekskluziuri upleba mosileba konda da qvela sakitkhi Saakashviltan tanxmdeboda. Ușurăbii sapčos martauda tsadia prezidenti, ese comisie upleba moselebobit da misi pasuxis gveblobats is martauda am sxdomasats da shesavamisat gadaqvotilebats gadaqvotilebas kholod prezidentis. Im periodshi rodetsat tken bzandebodit rogorc premier ministr ase ușurăbii sapčos zevrit zalian beori monagoti shetavda mat shoris e chichqiturtan dakavshirebit chichqiturs koshkidan 100 metris radiusit dashorebit arsebuli monagoti shetavda 2006 tsels. Tu plopt informația, în perioada tu ploptit informația, strom, es monogotebi, șetahta. Holodam, holod, dacă e cuzdros David Roma, se te șetahta, mă vorbim turmei, muhtar. Noghaidel sasamartloshi 2005 წელს გამართული უშიშროების საბჭოს ხდომის დეტალების გახსენება დასჭირდა. Გაირკვა რომ სადელიმიტაციო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე მალხას მიქელაძე ამტკიცებდა რომ გარეჯის კომპლექსის რამდენიმე საოცავი მათ შორის ჩიჩხიტური და უდაბნო აზერბაიჯანის მხარეს ხვდებოდა. კომისიამ კი ვერცერთი დოკუმენტი, რუკა ან არგუმენტი საპირისპიროს დასამტკიცებლად ვერ მოიპოვა. Dai sua sacrificiu tu ari sa ai șanse rom David Garagis complexi sa is naziile vii romelit set dinare obsalbat ac saubari are șanse tu ara romi cu sacatulos șerman genlobaci da comisie tamjdo marem mașin ușurau bisabcios mi s-a galmar de valon ce înscăl tar se buli cu ala sabutis cu ala documentis cu ala rukis mihedvit ne bismirșem tuași es rceba azerbaijanis mhares. Ex-premierii ჩვენებიდან irkva rom garejis sadavo monakvati sakitkhi ushishroebis sabchos ar gasdenia ar ganxilula mtavrobis artsert sxdomaze mat shoris ars araoficialuri an oficialuri vizitebisas datsvis mkhare Noghaidels sandoobas utsunebs. Batoni moțme ubralut struops, imitor iz araprit ar da interesebul arasdros, chichkhitultan, udabnostan, an sva monastreptan dakavshirebit, arts ki chauxedavs, rogor mimdinareobs delimitatsiis protsesi, rotsa premier-ministri iqo, arts aravin daubarebi, arts aravis araperi ukitkhaws, da ekhla saubari ro is postfaktum 15 tsilis mere da interesteboda am sakitkhit, chota biladro vtkat ara damajerebelia moțmis shefasebit.
Zurab Noghaidelma sahantipa braldebas poziția gaumkara sakmis prokurori ambobs rom Noghaidelis chvenebidan saakashulis paktorze samartlebrivi shepaseba ikneba. Braldeblis versiit braldebulebma kveqnis teritoriebis cinaagmdeg gatsemuli davaleba sheasrules. Vin aris davalebis gamtsemi, amas akhla gamodzieba adgens. Comisia როდესაც უშიშროების საბჭოს წინაშე წარსდგა, განაცხადა რომ არ არსებობდა არანაირი მასალა, რომელიც ამ გარეჯის კუთვნილებას საქართველოსადმი დაადასტურებდა. Მაშინ როდესაც უამრავი ესეთი მასალა არსებობს, ჯერ კიდევ 90-იან წლებში საკუთრივ ბრალდებულის მიერ შედგენილი და ხელმოწერილი. Მოტივი რა არის? Მოტივი არის ის დავალება, ის არაკეთილსინდისიერი დავალება, რომლის საფუძველზეც ბრალდებულებმა სამწუხაროდ, მაგრამ შეათანხმეს ძალიან ბევრი მონაკვეთი საქართველოს Isi davalebis, ikveteba davalebis gamtsemebi. Am imartulebit araertkhel gvaqs gaskherebuli rom gamodzieba gzeldeba. Mikhel Saakashvilis gamoizakhebs tu ara sakhmtsipo braldeba dasakitkhat. Detals konkretulad chvens taktikastan dakavshirebit da samomologetan dakavshirebit ver getqvit, ubrald garzqnebt da getqvit rom absoluturat qvela goinziebas mimartavt da qvela sagamodzieba mokvedebas chavatare. Natalia Ilichovas da Iveri Melashuls prokuratura sakartvelos territoriebis cinaagmdeg mimartul khmedebas edaveba. Braldebulebi brals ar aghiareben. Garejis sakmis khmauriani moçmis chvenebis shemdeg martveli gundi samartlebriv shepasebas elodeba. Kartuli otsnebis liderebi amboben rom Saakashvilis da Saakashvilis khelisuflebis faktori garejis irgvle gvantvarobul protsesebshi sakhamtsipo interesebs ecinaagmdegeba. Natsionaluri mozdraobistvis mativ khelisuflebis premier ministris chveneba sando araris da sakmes politikurs utsodeben. Saertot martsazhulebasdan samartlatan aranairi kavshiri ara aks da es protsesebits არის გამოყენებული ქართული ოცნების ქვიდან მიხეილ სააკაშვილის წინახელისუფლების და ზოგადად ამ თემით მანიპულირების მიზნით. Ნებისმიერი საკითხი, რომელიც ჩვენი სამშობლოს ეროვნულ ინტერესებს აზიანებს, ვინც არ უნდა იყოს ამის გამკეთებელი, არის მავნებელი. Არ აქვს მნიშვნელობა, ვინცგანაც არ უნდა წამოვიდეს მსგავსი დამაზიანებელი განცხადებები. სინამდვილეს ეს ხო ჩვეულებრივი მოღალატეობრივი პოზიცია, დეტალებში აღარ მინდა შევიდე. Tu დანაშაულის ნიშნებიც გამოიკვეთება, ეს არ ვიცი, ეს შემი საქმე არ არის, შეიძლება ეს შესაბამის მოწყობებმა დაადგინოს, მაგრამ თავისავად ის რომ მოღალატეობრივი იყო მათი დამოკიდებულება გარეჯის მიმართ, ეს აბსოლუტურად ცალსახაა. Ჩვენ უფრთხილდებით კონკრეტულ შეფასებებს, რომ პოლიტიკური სივრცე მანიპულაციისთვის არ იყოს არავისთვის. Რა შეიძლება სამართლებრივ საკითხს, რა თქმა უნდა, თუ გაჩნდება კონკრეტული მოცემულობა, რომელიც განაპირობებს ახალი გარემოება იქნება ეს თუ სხვა ფაქტორი საქმის ასევე სხვა ასპექტში განხილვის შესაძლებლობას, ეს იქნება წმინდად სამართლებრივი საკითხი. David Garejis, sasazgro zolis sakitxebi iqo prezidentis ekskluziuri uplebamosileba da qvela sakitxi tanxmdeboda Mikhel Saakashviltan. Es tkva Zurab Noghaidelma sasamartloshi. Akhla mtavari kitqva ra sitqvis prokuratura da sadamdebiva davalebis gamtsemta shesakheb daqebuli gamotsieba. Madloba Mariam Kartvelishvilis. Amzadebs tu ara prezidenti politikur surpris. Vidre Salome Zurabishvilis pasuxs movisment mis gegmebs opozitsia gasems. Sxvebisgen ganskhovebit Pata Manjgaladze konkretul detalebsats amkhels. Vis sjirdeba prezidenti opozitsiur flangze da tavad rasul Zurabishvilis. Sofoberidze guertdeba. Levan, თქვენ კარგად იცით, რომ ქართულ ჟურნალისტებს დიდი ხანია არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ პრეზიდენტისთვის დაასმულ შეკითხვებზე პასუხები მოვისმინოთ. Ასევე დიდი ხანია გააქტიურდა საკითხი და კითხვა იმის თაობაზე, რას აპირებს სალომე ზურაბიშვილი სწორედ საარჩევნო წელს, რა პოლიტიკური გეგმები აქვს მას და ეს თემა განსაკუთრებით აქტიური გახდა მას შემდეგ, რაც სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნების დიდ კრიტიკოსად და ოპოზიციის კარგ მეგობრად იქცა. Დღეს განსაკუთრებული ანალიტიკის უნარით თავი პაატა Manjgaladzem gamoichina, misi ganzkhadebis shemdeg ki aktualuria kitkva. Es mkholod Manjgaladzis analizis unaris demonstrireba iqo tu realurad gamkhelili gegma. Nu, me ar var analitikosi. Tumtsa mainz, Paata Manjgaladzes politikuri ambitsia qopnis rom sazogadoebas prezidentis samumavlo gegmebtan dakavshirebuli analizi shestavazos. Akhla saintereso'a es mkholod Manjgaladzis politikuri analitika tu ambavi realuri gegmis shesakheb. Strategia aghmashenebli tsevri elodeba rom archevnebamde 3 tvit adre Salome Zurabishvili rezonansul gadatsqvadelebas miigebs da sarchevno kampaniashi opozitsiuri partiis sasargeblot chaertveba. Meti intrigistvis Manjgaladze arasakhelebs partias, sadats prezidents cina sarchevnot khedavs.
საბოლოო ჯამში ადამიანი მაინც მიდრეკილია თავისუფლებისკენ თუ მონათარარი დაბადებული. პრეზიდენტის რანგი და სივრცე პატარა შეიძლება იყოს მისთვის და უფრო მეტი პოლიტიკური აქტივობის სურვილი ჰქონდეს მით უმეტეს, როცა უკვე ვადა ეწურება. Სხვები ოპოზიციიდან პრეზიდენტის გეგმებზე საუბარს ერიდებიან, თუმცა ხედავენ, რომ სალომე ზურაბიშვილს სამომავლო პოლიტიკური ამბიციები აქვს და ეს ბუნებრივად ეჩვენებათ. არჩევნების პერიოდში დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტის მნიშვნელობაზე საუბრობს პარტია საქართველოსთვის და ამიტომაც იმედოვნებენ, რომ ზურაბიშვილი თანამდებობას რომელიმე ოპოზიციური პარტიის სასარგებლოდ არ დატოვებს. Ძალიან მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი ინსტიტუტი არსებობდეს ქვეყანაში არჩევნების ჩატარების პროცესში. Amită calpătăm sau unez rolii accesul ebeli accenebis contextii rogăți să cătăluz prezidenți ta ara rogăți să arăță scoa funcții smucănesc. Bună brevie, mas politicuri ambițiebii e cineva raformi cineva să ca izgădăți potele băsta amuchi de blat gana gzos politicuri scoare băstă romelii mea partii asta în muhteba misi de acau și reba misi gădă să ați poate e cineva. Răsăți mă usnă sau o mezură bășu zis aris politica și magrămis arări partiul politica și tu isa apireps შემოვიდეს პარტიულ პოლიტიკაში და საპარლამენტო არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, დიახ, ლოგიკურია, არჩევნების წინ ის უნდა გადადგეს. Თუმცა მე ამასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ აქვს. Პაატა მაჯგალაძის გამხელილი ამბავი უცხო არ არის ქართული ოცნებისთვის. მეტიც, მართველი პარტია ამბობს, რომ ახლა ნაციონალური მოძრაობა გეგმავს, როგორ გამოიყენოს სალომე ზურაბიშვილის ფაქტორი მომავალ არჩევნებზე. მოქმედი პრეზიდენტი, ყოფილი ომბუდსმენი და ყოფილი პრემიერ-მინისტრი. გამორიცხული არ არის საარჩევნო ასპარეზზე ახალი პოლიტიკური ტრიო ვიხილოთ. Არსებობს ასეთი გეგმა: სალომე ზურაბიშვილი, ნინო ლომჯარია, გიორგი გახარია. Nu, rac meti 3%, 2%, 1% partia იქნება წარმოდგენილი შემდეგ არჩევნებში, მით უკეთესი ჩვენთვის, მით მეტ ხმებს დაკარგავს ოპოზიცია მთლიანობაში და მით მეტი მანდატი წამოაჩენს. Ალბათ პაატა მანჯგალაძესთან აქვს სალომე ზურაბიშვილის კონსულტაციები და უსურებ წარმატებას ამ ტანდემს, პაატა მანჯგალაძეს და სალომე ზურაბიშვილს. ჩემი აზრით, მათ გაამხილეს რაღაც გეგმა. გეგმის ერთ-ერთი მიმართულება შტოდა ვერსია, რომელიც განიხილება ნაცმოძრაობაში და მის სხვადასხვა შტოებში, კლასტერში და მათ შორის სალომე ზურაბიშვილის საკითხიც სამწუხაროა, მაგრამ განიხილება ნაცმოძრაობაში, როგორ იქნას მისი ფაქტორი გამოყენებული და როდის გადადგეს თუ არ გადადგეს. სალომე ზურაბიშვილი უკვე დიდი ხანი არის აქტიურ საარჩევნო პოლიტიკაში. Ის არ მოქმედებს როგორც ზეპარტიული პრეზიდენტი, ის მოქმედებს როგორც კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის ინტერესების გამტარებელი. ის არის პოლიტიკაში და შესაბამისად ატარებს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს. ნაციონალური მოძრაობა არის მისი ფარი. სამომავლო პოლიტიკური გეგმების თაობაზე პრეზიდენტს ქრონიკამ ჯერ კიდევ ერთი თვის წინ კითხა, თუმცა სალომე ზურაბიშვილს დიდი ხანია ქართველი ჟურნალისტების კითხვებისთვის არ უპასუხია. გაქვთ პოლიტიკური გეგმების არჩევნოთ? Opoziția prezidentis națulat mis gegmebze caubrobs da misageb gadaqvetelebebze Saakashvili sheqvaleba isev dghis tsesrikshi da abrunes mshavrdebulma Zurabishvilis es shesadzlebloba klinikidan tavat sheaxsela. Saakashvili sheqvalebis shesaxeb uprometa tsnobilia prezidentis pasuxi ara da arasodes romelis man ramdenjerme gaimeora, tumsa shemdeg iqo fraza ramats echvebis sapudzveli gaachina. Salome Zurabishvilma tkva rom tavar kitkvas pasuxi gaetsema mashin rotsa gaetsema. Ra ikneba amjerat jer ar mogusmenia. Megi Narsavizis siuzheti. Შეწყალების სურვილი და არანაირი სინანული. პატიმრობიდან თავის დახსნის გზების ძიება მიხელ სააკაშვილის სალომე ზურაბიშვილამდე მიიყვანა. შიმშილობის სერიებისა და ლობისტებში გადახდილი თანხების შემდეგ, შედეგი რომ ვერ მიიღო, ახლა მსჯავრდებული სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტს შეწყალებას თხოვს. სალომე ზურაბიშვილისგან გაბედულ ნაბიჯს ელოდება ნაციონალური მოძრაობა, სადაც ახალი გზავნილები აქვთ. მას შემდეგ, რაც კანდიდატის სტატუსს სააკაშვილის პატიმრობა ვერაფრით დაუკავშირეს, ახლა ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ ეს საკითხი ევროინტეგრაციის გზაზე შემდგომ ეტაპებთან არის კავშირში. გაირკვა ისიც, რომ სინანულზე საუბარი ნაციონალური მოძრაობის წევრებისთვის არაკომფორტულია. მაშინ, როდესაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ისტორიული შესაძლებლობა და მომავალი დეკემბრის გადაწყვეტილებით უკვე გავხსნათ მოლაპარაკება ევროკავშირთან, იმედია ამ დეკემბრის პოზიტიური გადაწყვეტილების შემდეგ ის გააცნობიერებს ამ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას და გამოიჩენს პოლიტიკურ გამბედაობას. თუ ნანოც მიხელ სააკაშვილი რაშიც არის მსჯავრდება? თქვენ კითხვას უპასუხე პირველ კითხვას, ამ კითხვას არ უპასუხე. ნაციონალების მსგავსად მათი მოკავშირეებიც ფიქრობენ, რომ პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილი უნდა შეიწყალოს და ეს სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება. ოპოზიციის ნაწილს კი იმედი
იმედი აქვს, რომ ზურაბიშვილი პოზიციას არ შეცვლის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქალბატონი პრეზიდენტის განცხადება მიხელ სააკაშვილის შეწყალებაზე არა და არასდროს არ შეიცვლება, არა და არასდროს. პრეზიდენტს თუ აქვს პრეტენზია იმაზე, რომ ხალხის ხმა უნდა იყოს და სამართლიანობისთვის იბრძვის, პირველ რიგში ეს უნდა დადასტურდეს მიხელ სააკაშვილის შემთხვევაში. ნაციონალური მოძრაობის რიტორიკით მოსაუბრე სალომე ზურაბიშვილისგან სახელისუფლებო გუნდს უკვე აღარაფერი გაუკვირდება. ამბობენ, რომ ზურაბიშვილი მსგავს გადაწყვეტილებებს არა ქართველ ხალხს, არამედ კონკრეტულ უცხოელ პოლიტიკოსებს უთანხმებს, რაც ნიკა გვარამიას შეწყალებისას გამოიკვეთა. აქვე ზურაბიშვილს კიდევ ერთხელ შეახსენეს მიხელ სააკაშვილის მიერ ჩადენილი დანაშაულები. შესაძლო შეწყალებაც ეს იქნებოდა ქართველი ხალხის და მიხელ სააკაშვილის დანაშაულების მსხვერპლების დაცივა. ასე რომ ეს სალომე ზურაბიშვილის ასარჩევია, რომელ გზას აირჩევს, ჩვენ ნახეთ, რომ მან ნიკა გვარამიას შემთხვევაში უცხოელების ზეწოლით და პირდაპირ ნახეთ რამდენიმე ევროპარლამენტარი, რომელმაც განაცხადა, რომ წინასწარ ჰქონდათ მათ ეს გავლილი სალომე ზურაბიშვილთან და წინასწარ იცოდნენ მათ, რომ სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს და ქართველმა ხალხმა არ ვიცოდით და თურმე ვიღაც უცხოელ პოლიტიკოსებთან აქვს მას ამაზე საუბარი. მას მანეს გზა აირჩია, გზა არა ქართული ხალხის მსახურებისა, არამედ სხვების მსახურებისა. და ნახვთ, იმის და მიხედვით ალბათ როგორი იქნება მას ეს ზეწოლა, შესაბამისად მიიღებს ის ამას. მე გამიჭერდება პრინციპში მარჩელობა ამ თემასთან დაკავშირებით. სინამდვილეში სალომე ზურაბიშვილი არის კოლექტიური ნაცმოძრაობის ნაწილი, შეიძლება გარკვეული მიზეზები არსებობდეს, რომლის გამოც ის თავს იკავებს დღემდე სააკაშვილის შეწყალებისგან. შეიძლება იყოს ეს სხვა მიმდინარე საქმეები, შეიძლება სხვა მიზეზი. ვერ გეტყვით, მე გამიწირდება ამაზე რაღაც პროგნოზების გაკეთება. ერთი რამ ცხადია, რომ სალომე ზურაბიშვილი ბოლომდე არის დამოკიდებული კონკრეტულ ძალებზე, რაც ცეტყვენ იმას გააკეთებს, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ დღემდე ეს გადაწყვეტილება არ დამდგარა დღის წესრიგში. გარდა იმისა, რაშიც მას ბრალი ედება თუ რაშიც მსჯავრდებულია, მან შექმნა პოლიტიკური სისტემა, რომელმაც აწამა, მოკლა და გააუპატიურა, ღირსება აყარა ქართველ ადამიანებს, კონკრეტულ ადამიანებს. თუ შეუძლია სალომე ზურაბიშვილს რომ ყველაფერზე წაიღოს პასუხისმგებლობა, რაც მიხეილ სააკაშვილმა დააშავა ქართული ხალხის წინაშე, იმ დაცინვაში, როგორც მიხეილ სააკაშვილი დღეს დაცინის ქართულ საზოგადოებას და თავად წარმოადგენს თავს პირველ დემოკრატად, პირველი მწამებელი სისტემის შემქმნელი და ადამიანი, რომელიც იმ სისტემის თავში იყო, რომელიც აუპატიურებდა მაგიდაზე გადასკოჩილ ადამიანებს, რომელიც ღირსებას და უფლებებს საერთოდ კლავდა, ამაზე თუ შეუძლია პასუხისმგებლობის აღება, კი ბატონო, თუმცა გასაკვირი შეიძლება არაფერი იყოს იმდენად, რაც მოძრაობის მესიჯ ბოქსით საუბრობს ბოლო დროს სალომე ზურაბიშვილი. მიხელ სააკაშვილის მოწოდება სალომე ზურაბიშვილი ამ დრომდე არ გამოხმაურებია. შესაბამისად უცნობია, გაამართლებს თუ არა პრეზიდენტი მსჯავრდებულის იმედებს. თუმცა ზურაბიშვილმა უკვე იმდენი მოახერხა, რომ სააკაშვილისგან შექება დაიმსახურა. მსჯავრდებულს ზურაბიშვილის განცხადება მოეწონა ოლიგარქიასთან დაკავშირებით. რა იქნება პრეზიდენტის მომდევნო ნაბიჯი, ამას დრო გვიჩვენებს. ვივამეჩი მჯდომი მსჯავრდებული სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან თავის დაღწევას ცდილობს, ბიძა პროცესის რადიკალიზაციას. სამხედრო და პოლიტიკური დაპირისპირება, ასეთია თემურ ალასანიას ეგრეთ წოდებული დემოკრატიული გამოსავალი. ნაციონალურმა მოძრაობამ ეს ღია გზავნილი ტერმინოლოგიურ ხარვეზად წარმოაჩინა. ნინო არგვლიანი გვეტყვის უფრო მეტს. ლევან, თემურ ალასანიას დაცვის პროცესში ნაციონალური მოძრაობა დღეს პოლიტიკურ აბსურდამდე მივიდა იმდენად, რომ მაშინ, როცა თემურ ალასანია ამბობს, რომ მისთვის საქართველოში დემოკრატია არეულობას უდრის და ამბობს, რომ საქართველომ ტერიტორიული მთლიანობა ძალადობრივი გზით უნდა აღადგინოს, ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ეს ტერმინოლოგიური ხარვეზი იყო და გვარწმუნებს, რომ ალასანიას აქცენტის გაკეთება მხოლოდ პლურალიზმზე უნდა და ნაციონალური მოძრაობის ეს თავისმართლება კი სასაციო აღმოჩნდა დღეს მართველი გუნდის ლიდერებისთვის. მართველი გუნდი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის რადიკალური დღის წესრიგი არ იცვლება. მათი სურვილი იყო ქვეყანაში დესტაბილიზაცია და ეს სურვილი ძალაშია ქართული ოცნების. ლიდერები განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის გეგმა ასე გამოიყურება, რაც შეიძლება მეტი არეულობა საარჩევნოდ და ასევე მათი სურვილია, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის პარალელურად საომარი მოქმედებები საქართველოს ტერიტორიაზეც დაიწყოს. ასეთი პოლიტიკა არის სინამდვილეში, რაც აქვს ნაციონალურ მოძრაობას. ეს არის საზოგადოების გახლეჩვა და ეს არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ნაციონალურ მოძრაობის მიზანი მათ შორის ქვეყანაში არეულობა და სამხედრო კონფლიქტი არის, პირდაპირ დადასტურება არის ამის. ამიტომ ეს არის უბრალოდ
ის აისბერგის წვერი, რომელიც ახლა გამოჩნდა ვიდეოს სახით, სინამდვილეში ეს აისბერგი ანტიქართული გაერთიანებისა და ანტიქართული კოალიციისა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ქოლგის ქვეშ არის, სადაც არიან ლელო და სხვა პარტიები, აი ამ ანტიქართული გაერთიანების აისბერგი კიდევ უფრო მძიმე არის. მათი პოლიტიკა იყო ომით და გახეჩა, 2008 წლამდე მიგვიყვანეს ამ საკუთარი პოლიტიკით, ადამიანების წამებამდე მიგვიყვანეს ამ პოლიტიკით და შემდეგ, ხა? Და იგივე საკეთებენ ოპოზიციაში ყოფნის პერიოდშიც, ომით და გახლეჩვა, ეს არის მათი პოლიტიკა. რატო? იმიტომ რომ ნაციონალურობა ეს არის ომისა და ღალატის პარტია. ჩვენ ყველაგი არ ვეძახით მათ ომისა და ღალატის პარტიას. ეს არის მათი პოლიტიკის შინაარსი და ეს უბრალოდ წამოცდა კიდევ ერთხელ თემურალასანიას. ჩვენ არ მოგჩვენებია არავის, რომ უკრაინის ხელისუფლების კონკრეტული წარმომადგენლები მოგვიწოდებდნენ ომისკენ, საქართველოს ხელისუფლების ოპონენტები მოგვიწოდებდნენ ომისკენ. სწორედ ამ განცხადებების გვირგვინია ალასანიას განცხადება, რომ უნდა იყოს ერი გახლეჩილი, რომ ომი თუნდა დააბრუნო ტერიტორიები და ასე შემდეგ, წინააღმდეგობა ქვეყნის არჩეულ მთავარ გადაუხოველ პრინციპს, იმის შესახებ, რომ ჩვენ შერიგები თუნდა დავიბრუნოთ ერთმანეთი. აქცენტი მთავარი კეთება პლურალიზმის მნიშვნელობაზე, განსხვავებული ასეთ პატივისცემაზე და მნიშვნელობაზე, ამ ფორმის დემოკრატიის განვითარების შესაძლებლობაზე. Ну, ეხლა იქ გახლეჩილი იყო თუ გაყოფილი იყო თუ მრავალი სხვადასხვა აზრის, ასე თქვა, გამოთქმაზე იყოს აქცენტი, ეგ შეიძლება ასე თქვა ტერმინოლოგიური ხარვეზი იყოს ანაშენებ, მაგრამ მთავარი აქცენტი ხო ყველამ კარგად ნახეთ, რომ პლურალიზმზე კეთდებოდა. სხვადასხვა ადამიანს განსხვავებული მოსაზრებები აქვს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან. ნაციონალური მოძრაობის უცნაურმა თავის მართლებამ ამავე პარტიის რუხი კარდინალის განცხადებებთან დაკავშირებით თავად ოპოზიციის ნაწილსაც და მართლ გუნდსაც დაუდასტურა ეჭვები, რომ ეს ერთგვარი დავალება იყო, ანუ თემურ ალასანიამ შეერთებული შტატებიდან ერთგვარი დავალება გასცა. ახლა მართველი გუნდიც და ოპოზიციის ნაწილიც ელოდება, რომ ოპოზიციის მეორე ნაწილი, ანუ რადიკალური ნაწილი, ამ დავალების შესრულებას საარჩევნო წელს დაიწყებს. საუბარია 2020 4 წელზე. მადლობა ნინო, ეს ნინო აღვლიანი იყო. თავარი არჩეული პარლამენტი ხალხის ხმებს ასახავდა, ზედმეტი კი არც პოლიტიკური მრავალფეროვნებაა შედეგიანი. ევროკავშირის ელჩის მოსაზრება ოპოზიციისათვის ახალი თეორიების საფუძველი გახდა მართველი გუნდი საარჩევნო ბარიერის შესახებ. ოპონენტების მიერ წამოწყებულ დისკუსიას უშედეგოდ მიიჩნევს. ლევან ფოჩხოვას სიუჟეტი. რა საარჩევნო ბარიერის პირობებში ჩატარდება მომავალი არჩევნები, ევროკავშირი არჩევანს ისევ საქართველოს და მის პოლიტიკურ სპექტრს მიანდობს, მაგრამ სადამ საბოლოო გადაწყვეტილება 2024 წლის არჩევნებს დაედება საფუძვლად, ელჩი ევროკავშირის პრაქტიკას ახმიანებს. ბარიერთან დაკავშირებული ოქროს სტანდარტი, რომ ამ მხრივ არ არსებობს, ეს უკვე ევროპაში ნაცადი პრაქტიკაა, თუმცა ჰერჩინსკის ნათქვამში მთავარი ორი რამ არის: საკანონმდებლო ორგანო ხალხის ხმების შესაბამისად დაკომპლექტდეს და არც ზედმეტმა პოლიტიკურმა მრავალფეროვნებამ შეაფერხოს საკანონმდებლო საქმიანობა. გადაწყვეტილება უნდა მიიღონ ქართველებმა. ჩვენი თვალსაზრისით არჩევნებს აქვს აზრი მაშინ, თუ კი ხალხი გრძნობს, რომ მათი ხმა გაგებულია. ასე რომ საარჩევნო ბარიერი მნიშვნელოვანია, რადგან სიტუაცია, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ მათი ხმები არ არის ასახული მომავალ პარლამენტში, არის შეუსაბამო. თუმცა მეორე მხრივ, სიტუაცია, როდესაც ყავს ბევრი პარტია წარმოდგენილი და ძალიან რთულია წინსვლა, რადგან ზედმეტად ბევრი მრავალფეროვნებაა, ასევე არ არის სათანადო. რაც შეეხება თავად ევროკავშირს, არ არსებობს ოქროს სტანდარტი. ჩვენს წევრ ქვეყნებს აქვთ განსხვავებული წესები. არის ქვეყნები, სადაც საარჩევნო ბარიერი ძალიან მაღალია, 5%. არის ქვეყნები, სადაც საარჩევნო ბარიერი არ არის საერთოდ. ევროკავშირის ელჩის მხრიდან ნათქვამი პოლიტიკურ წრეებში საკუთარი პარტიული გადასახედიდან აღიქვეს. ოპოზიციას მიაჩნია, რომ ახლა მთავარია ქვეყანაში თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები ჩატარდეს და მოსახლეობას არჩევანის გაკეთება კონკურენტულ გარემოში მოუხდეს, მაგრამ მთავარი საკითხი ისევ საარჩევნო ბარიერს უკავშირდება. ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ 5% პარლამენტში მოსახვედრად მაღალი მაჩვენებელია და მან უნდა დაიწიოს, მაგრამ ასე არ ფიქრობს ყველა. ჩვენ უნდა ვიყოთ აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ადეკვატური ჩვენს მოლოდინებში. ერთადერთი დათქმის და მოთხოვნის შესრულება, რომელიც აუცილებლად მოუწევს რუსულ ოცნებას, არის თავისუფალი არჩევნების ჩატარება. ეს არის, როგორც გითხარით, ხაფანგი ერთგვარი ბარიერი, მაღალი, და ამ ბარიერზე გადახტომის მექანიზმი უნდა მოიფიქროთ. ეს მექანიზმი არის გამსხვილებელი. ერთი მხრივ ალპარტიულობა კარგია, მაგრამ თან ისეთი პარლამენტი არ უნდა მიიღო, რომ გადაწყვეტილების უნარიანი არ იყოს.
Sanam opoziția Hirchinskis natkomis axsnas tstilobs martvli gundi oponentebs sakitxit spekulatsiisgan tavishegavebas urchebs. 5%-iani barieri rogorc evropuli kveqnebis gamotsdileba da praktika, romelits tsarmatebit mushaobs. Saparlamento umravdesobashi amboben rom barieris datsevis aravit aris sapudzveli ar arsebobs, mit upro proportsiuli archevnebis pirobebshi rotsa motsemuli procenti politikuri stabilizatsiis garantia. Holot 4 kveqana evrokavshirshi sadats mokmedebs 3%-iani an upro Tabale, bariere. Aset pirobebshi, aravitari, samartlebrivi tu politikuri valdebuleba, chven ara gvaqs, rom davladavtsiot bariere. Nebismier barieres, magal barieres aqs, ratkomanda, plusebis da minusebis, tavari plusi aris is, rom proporcionali sistemis pirobebshi, magali bariere asulebs ertkvari stabilizatoris funktsia. Erti eksperimenti chatarda 2020 cels 1%-iani barieret, am eksperimentis shedegs ki vkhedav chven parlamentshi, rom sinamdulis chven ar gvaqs pluralizmi, arame chven gvaqs aritmetikuli mravalpheroneba, da chin arsobrivat არანაირად არის სახება პარლამენტის პლურალიზმში. Ზე პროფესიულ დონეზე ახსნა ევროკავშირის ელჩმა პლურალიზმსა და სტაბილურობას შორის ბალანსი და ბალანსის საჭიროება ყველა ქვეყანაში. დარჩება თუ არ დარჩება, ეს არის ქვეყნის გარასაზღვრო. ესეც იყო ხაზგასმით. ზოგიერთი ტელევიზია აცხადებს და აყვა ამას ზოგიერთი ჩვენი ოპონენტი რადიკალური ოპოზიციიდან, რომ მან მოითხოვა ბარიერის დაწევა და ისეც კი გაიგეს, რომ როდესაც პატრონმა ჰერჩინსკიმ თქვა, რომ ზედმეტი მრავალფეროვნება არის სუდი არკოულ შემთხვევებში, აი ამ ბალანსში, ეს თქოს, რომ მოითხოვა ზედმეტი მრავალფეროვნება. აი წარმოვიდგინეთ, არ უნდა მოატყუოთ, არ უნდა მოვატყუოთ ესე საზოგადოება. Sanam opoziția საკუთარ სურვილებში გაერკვევა და ჩამოყალიბდება საარჩევნო მარათონში ფინიშის ხაზამდე მისასვლელად ყველა თავის გამარჯვების ფორმულას სახავს. Ასე დაიბადა იდეა ჯერ საარჩევნო ბარიერის დაწევის, შემდეგ კი მისი აწევის შესახებ, თუმცა ამ უკანასკნელმა როგორც ჩანს პოპულარობა ოპოზიციურ რიგებში ვერ მოიპოვა და საკუთარ სურვილთან გახარიას პარტია მარტო დარჩა. Cartul britanului strategiului partnerului bădea misii gazlii rebis perspectiva. E sa gătchebi premier-ministru mădea britanentiz gărtianebului saimpos sahamțifu ministru măgani xiles. Am contextii xazii gărtiu sa gărtiu sa gărtianebu saimpos șoriz arsebului uodropis strategiului dialogis mnișnelubas. Aze ucurat gheba daet mă sa gărtiu tuiz eurocaușiris ce eurobis candidatii statusis minicebas tanda caușirebit eurocomisii izda debit recomendația. Zgarda amisa sa ubar și eho impozitiv rus romelii ce uzulie sa gărtiu și asulos samhret caucasia și usaptxovebisa da stabil. Lurobis mi-a acceptat. Irakli Gharibashvilma qoratqeba gaamakhvila sakartvelos okupirebul territoriebze usaptxovebisa da humanitarული კუთხით არსებულ მძიმე ვითარებაზე და ლეო დოქერტის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ურღევი მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. De oligarhizației șesahem, taurobi samukmedo gegmetsnobelia, corupție, spulis gate, trebuie să dat teroristului dapina sebi cinam de gdzola, saham cipo șesahidobi, concurenții, politica, mart, sađureba, sebe politicuri partei, bis finansuri, sakmeno, bis monitoring, da medis, uralism, izgadzlierba, a sebe medium plobelo, bis camciuraluba. Este aris documenti romelic, martueli gundi șepa sebit, Europis recomandație, srula ce e sabameba. Opoziție, stuiskim, tavari, sakit, himains, personaluri, midgoma, magabula, zisi ujete. Შევწყვიტოთ ინდივიდებზე საუბარი, დავივიწყოთ მათ შორის ტერმინოლოგიურადაც შევეშოთ დეოლიგარქიზაციას, მიუდგეთ სისტემურად ამ საკითხს. Სისტემურად აპირებს მმართველი პოლიტიკური ძალა დეოლიგარქიზაციის სამოქმედო გეგმის ფარგლებში, დავალების შესრულებას, რომელიც საქართველომ ევროპისგან მიიღო. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, მართლმსაჯულება, პოლიტიკური პარტიების, ფინანსური საქმიანობის მონიტორინგი და მედია პლურალიზმი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ მიმართულებებში, რომელზეც მუშაობა ხელისუფლების აზრით კერძო ინტერესების გადაჭარბებულ გავლენებში ამცირებს და ამ რეკომენდაციის შესრულების გარანტი იქნება. ქვეყნის პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ დოკუმენტი, რომელიც ევროკომისიას გადაეგზავნა, სრულად პასუხობს მოთხოვნებს, რომლის შესრულებაც ქვეყანას საბოლოოდ მიიყვანს ისტორიულ მიზნამდე, ანუ ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსამდე. ჭარბ გავლენებზეა სინამდვილეში საუბარი, რომელიც შეიძლება მოდიოდეს ეს ისეთი ჯგუფებიდან ან ადამიანებიდან, რომლებიც საჯაროთაც კი არ არიან ცნობილი. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სისტემური მიდგომის არსი სწორედ ამაში მდგომარეობს. სხვადასხვა სექტორში მართლმსაჯულების, საჯარო შესყიდვების, მედიის, კორუფციის კონტროლის და ასე შემდეგ, ყველა ამ სექტორში ისეთი შემაკავებლები იყო ჩადებული, რომელიც შეზღუდავს ჭარბ გავლენას სხვადასხვა ჯგუფებიდან, ფიზიკური თუ ინდივიდუალ ინდივიდებისგან თუ ასე შემდეგ.
Canonirom problema, sistemul adunde agoreb de stara, vin mes nebasurul Sergebodes, mai înțe da mai înțe armos sunt opoziția și roța sacme de oligarchizații is proiect ceheba, opoziția mașinat sta ahlat mhod, irt sahl sa da guarze apelireps, mat tuis arcerti canonimo saconiararis, romelic mat politicur miznepsarer geba. Realuri de oligarchizația muitros de bizinizațias anu zala uclebis de concentrațias da bunebriuia Ioanișului amas arceunebam de arga aketeps amis politicuri neba aric nebam helisuplebași. Arga vacinot, sa zuca doiba și tru moludini, veraneri de oligarchizația cartul iotnebis pirobepși anu ara formalul martolovis pirobepși ver mohteba realuri de oligarchizația mohteba cartul iotnebis helisuplebi dan ceamoșorebis șemde. Imitația de oligarchizație și s-a pitevit rom, s-a porțit de spiro, s-a pitevit rom, verne de oligarchizație, verne mohteva. Israț opoziției stui stau și motru eba, martuali partii stui se Europului motrovne bișes ruleba, oponente bisgangan schovit, cartul iotne bistui orientări, ahal recomandație bze, mușaoba, care i se uhola stui zria tumța, sahele suplebo gunți, nakleba de oxmolo din irom, opoziției radicaluri pta, ceul destrucțiul stil suhalateps. Gamadis rom opoziția birda birupirispirdeba, Venecijis komisias, Eurokomisias, romilmas kvitkharo chven ar unda miqogo kanoni personalizebuli midgomis shesabamisat. Tu es tu unda opoziciias arus da elabarakos Venecijis komisias da elabarakos Eurokomisias. Rat shekheba oligarkhebs kartul politikashe, ratko unda chven vitsit, ghiad arian chartuli, ghiad arian chartuli konkretuli oligarkhebi. Cartul politică și arți mălau în esine amas. Hoc ezerașul m-a birda bir mokțe aghere, ce ne bach hazara ze ciuda da și ne. Kigmis, ahsrul le vizna, tișul este tamat, taurobas, da, am kiseps, titul n-a bist, dacă au șevit, gok neva discuția, constatație, vi, cerc anonze i-o sau bari, tau dan moțone bulico, ucrainis, canuni, pilda pili targmani, gad movitaneț, pilda pili targmani, și am dex cu sromara, kibatonu, sau i-o tu can. Ești se detale pe araime, eronul interesul, se se hista tare, e vodă, amitom, guitres, miuiget, ce unde guitres, oare are agar miuiget, agar miuiget, miuiget, bitcoin, da, detalze, rați eronul interesul, bisați în arde, goric, mă, cola pe zemi, cola, ca să am și un coș, asul, le bisnați și sau cu bitcoin, detalze. De oligarchizații, zgeg, mișe, să hebi informația, ertert internet, gamoțe, mașiga, urțel, da, da, ormăcută, tormet, gordiani, documenti, șuid, mimartule, basmoițaus. Cartul este trimis partidului conferinței pe regiune și martorii partidei și liderii am gerat imediat region și în copii bune. Nadgilu privi organizația bistauș de mare bi de biuros se vrebi aircies. Sacheris organizația Slevan Ivanișuli, Giaturis organizația Schivi Modebadze, Haragauris organizația Schi, Koba Lursmanașuli, Uhamtuaneleben. Amit cartul este trimis partidului conferinței bi imediat sunt care se da cu etnis regiune și tasrule bulia. Aurciet. Ახალი თავმჯდომარეები რაიონული ორგანიზაციების და მინდა თითოეულ მათგანს და ჩვენი აქტივის თითოეულ წევრს, პარტიის თითოეულ წევრს გადაუხადო უღრმესი მადლობა, რაც შეძლო უკვე პრინციპში ჩვენმა ქვეყანამ, ეს არის ძირითადად მათი დამსახურება, რა თქმა უნდა, იმ ხალხთან ერთად რომლებიც მათენდობიან, ჩვენგვენდობიან, ხელისუფლებასენდობიან. Მთლიანობაში შევხვდით დაახლოებით 40,000-მდე პარტიის წევრს და რა თქმა უნდა, ამ შეხვედრამ მოგცა იმის საშუალება, რომ ჩვენი პარტიის წევრებთან გვესაუბრა ყველა იმ თემაზე, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, გვესაუბრა იმ პროცესებზე, რომელიც განვითარდა გასული სამი წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. ამ კუთხით იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს პროცესი. Საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და საპარლამენტო დელეგაციების ვიზიტები ლონდონსა და ზაგრებში შეხვდებით რეკლამის შემდეგ. Tonica Clapirda, Pirateșia, regiunul Usapt, Hoeba, da Sakartvelos, Euroatlanticului integrația parlamentului Stavda Tuseda, Ușișoevis Comitetis delegația London și Șehodrebs Ganagzups. Cartoele canon de blebi, Britanel partnerul Epsor, Kuehana Șoris, Usapt, Hoeba, Sada Tavda Tuseda, Pero și Arsevul, partnerul Basada Tanam Șonlu Bazaesa Ubrebian. Cartoele delegației sunt Hridian, Gansa Kutrebit Hazigaesua, Sakartvelos, NATO și integrații sau Silebulubas. Ketevan Grigorașului, Londonidan. Thank you.
რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა პარლამენტში ირაკლი ბერაიას ხელმძღვანელობით თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრები და ასევე ბრიტანეთში საქართველოს ელჩი შეხვდნენ ბრიტანეთის პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის ახალ თავმჯდომარეს და როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ აღინიშნა საკმაოდ ბევრ საკითხთან დაკავშირებით მოხდა საუბარი იმ საკითხებზე რასთან დაკავშირებითაც დაახლოებული პოზიციები აქვთ ბრიტანეთსა და საქართველოს და ერთი საკითხი, მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც გამახვილდა დელეგაციის წევრების მხრიდან ყურადღება, რომ მათ დეტალურად მიაწოდეს ინფორმაცია პარტნიორებს იმ საჭიროებების შესახებ, რომელიც საქართველოს აქვს ბრიტანეთის მხრიდან, რომ ქვეყანა უფრო მეტად თავდაცვის უნარიანი და მედეგი გახდეს. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ ქართველი დელეგაციის წევრებმა აღნიშნეს, მათ აქვთ იმედი და მიიღეს კონკრეტული ხელშესახები განცხადებები და გზავნილები პარტნიორების მხრიდან, რომ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება თუნდაც თავდაცვის უნარიანობას, სრული მხარდაჭერა ექნება საქართველოს. ბრიტანეთის მხრიდან ამ დღების განმავლობაში არაერთხელ აღინიშნა, რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და კიდევ ერთი დეტალი, რომელსაც მახვილდება ყურადღება დელეგაციის წევრების მხრიდან და რაზეც არის აქტიურად საუბარი, ეს შეეხება სწორედ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს, ამ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას. ვისაუბრეთ და დავფარეთ ქალხურ ბრიტანული თანამშრომლობის პრაქტიკულად ყველა მიმართულება, განსაკუთრებული ყურადღება გამომახვილეთ თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროზე, ვისაუბრეთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გარემოზე, საქართველოს თავდაცვით შესაძლებლობების განვითარების პროცესზე და ჩვენს პარტნიორებს მიაწოდეთ ინფორმაცია, თუ რა გვჭირდება ბრიტანული მხარისგან, როგორც მედეგობის, ასევე ჩვენი თავდაცვით შესაძლებლობების, თავდაცვინარიანობის შემდგომი გამტკიცების და გაძლიერების თვალსაზრისით. ქართული და ქართულ-ბრიტანული თანამშრომლობა ვითარდება ძალიან დინამიურად, ძალიან ინტენსიურად, ამას ადასტურებს სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობა, განსაკუთრებით ეს ეხება უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროს, ამას განსაკუთრებით ადასტურებს ის მაღალი დონის ვიზიტები, რაც ხორციელდება და რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანა და ამ ვიზიტის ამოცანას არის ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ უფრო გაღრმავება და გაძლიერება. ძალიან მისასალმებელია ის მაღალი დონის თანამშრომლობა, რომელიც ორ სახელმწიფოს აკავშირებს. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ჩვენ გვაქვს ურთიერთობები როგორც სავაჭრო-ეკონომიკური თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე თავდაცვის უნარიანობის გაზრდის თვალსაზრისითაც. ჩვენ ხედავთ, რომ ბრიტანეთი არის საქართველოს დიდი გულშემატკივარი და პარტნიორი, როგორც იცით, ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა და უდროპის დიალოგი, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დიპლომატიური საშუალება ჩვენი ომხრი ურთიერთობების განვითარების და რა თქმა უნდა ქონდა საუბარი იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც საქართველოს ქმნის საკუთარი როლის განვითარებით, როგორც დამაკავშირებელი სახელმწიფო ევროპასა და აზიას შორის და ასევე ვისაუბრეთ იმ უსაფრთხოების გარემოზე დღეს, რომელიც არსებობს რეგიონში და რომელიც არის უკიდურესად დაძაბული, რაც არის განპირობებული ომით უკრაინაში. საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე აქვს დელეგაციის წევრებს, შეხვედრა გამართება თავდაცვის სამინისტროში, სახელმწიფო მინისტრს შეხვდებიან თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრები და მთავარი განსახილველი საკითხიც ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნება თავდაცვის საკითხები. მადლობა კეთი, ლონდონიდან ქრონიკის პირდაპირ ეთერში ხდევან გრიგორაშვილი საუბრობდა. საქართველოსთან მიმართებით უსამართლობა და გასული წლის ივნისში დაშვებული შეცდომა გამოსწორებულია. ქვეყანა იმსახურებს, რომ შემდეგ ეტაპზე გადავიდეს და ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიიღოს. ეს ხორვატიის პოზიციაა საქართველოსთან მიმართებით. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით ხორვატიის პარლამენტში მართავს შეხვედრებს. ქეთი ქარდავა მოგუღება უფრო მეტს. საქართველოსთვის ხორვატიის მეგზურობა ევროინტეგრაციის გზაზე ჯერ სტატუსის მისაღებად დეკემბერში, შემდეგ მოლაპარაკებების პროცესის გასახსნელად და ამ გზის წარმატებით დასასრულებლად, ანუ წევრობამდე, ხორვატიის გვერდში დგომა ღირებულია. გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია იმ ქვეყნის, რომელიც ბოლო სახელმწიფოა, რომელსაც კარი გაუხსნა ევრობლოკმა. ხორვატიაში დღეს პარლამენტში
parlamentarebma aghnishnes rom mzadarian sakartvelos daekhmaron reformebis gatarebashi autsilebelia qvela kriteriumis dakmaqopileba da magali standardi is rats qvela sakhmtsipos moetkhoeba rata sheuertes euroblocks khorvatia atskhadebs rom logikuri gagrzeleba ikneba 15 dekembers sakartvelostvis kandidati statusis miniceba geopolitikuri situatsiis da im progresis gatvalisწინებით rats sakartvelos aqs Parlamentul are ერთხელ იყო განხილვა საქართველოს საკითხთან დაკავშირებით, არაერთი კომუნიკაცია მოხდა პარლამენტის ევროპის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან, როგორც კოლეგებისადმი, ასევე ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტისადმი. Ეს არის ღია მხარდაჭერის გამოხატულება, ასევე ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრი მხარს უჭერს და გააცხადა უკვე ფაქტიურად ის პოზიცია, რა პოზიციასაც 15 დეკემბერს ის დააფიქსირებს საქართველოს საკითხის განხილვისას. Ეს არის კეცემ ხარდაჭერა ხორვატიის მხრიდან. Რა თქმა უნდა, ეს არის პირველი ეტაპი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების დასაწყისი. Ეს არის საკმაოდ შრომატევადი პროცესი. Სწორედ ამ პროცესში მნიშვნელოვანია იმ ქვეყნების ხარდაჭერა და დახმარება, რომელსაც ეს გამოცდილება აქვთ და ხორვატია არის ის ქვეყანა, რომელიც ბოლოს გახდა ევროკავშირის წევრი. Ეს გამოცდილება საკმაოდ ახალია და ამ გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა მიმართულებით და ჩვენ სწორედ ამიტომ მეგობრობის ჯგუფის ფორმატში ქონდა დღეს ვიზიტი ზაგრებში და ქონდა შესაძლებლობა პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტების წარმომადგენლებთან გვესაუბრა ევროინტეგრაციის გზაზე, იმ პროცესზე, რა პროცესის გაიარა ხორვატიამ უცოტა ხნის წინ და საუკეთესო გამოცდილება რაც შეიძლება საქართველომ გაიზიაროს. Ბევრად უფრო გაგვიმარტივდა საერთო ენის გამოძებნა, იმიტომ რომ მათ კარგად ახსოვთ რა არის რუსული ჩექმა, რა არის საბჭოური იდეოლოგია და მე ფიქრობ მათი მეგზურობა რთულად გასავლელ გზაზე ჩვენ ძალიან დაგვეხმარება და ეს უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად. Სწორედ ამიტომ ვართ დღეს ზაგრებში და მე მინდა მოვლენებს დავასწრო და აქეთან თქვენი მეშვეობით, იმედის მეშვეობით მიულოცო ჩვენ ქვეყანას ეს დიდი წარმატება, როგორც ჩვენი ხორვატი მეგობრები გვეუბნებიან, ფაქტურად ყველაფერი გადაწყვეტილია და ჩვენ რა თქმა უნდა ევროსაბჭო 15 დეკემბერს მოგვანიჭებს კანდიდატის სტატუსს. Ძალიან საინტერესო შეხვედრა ქონდა ხორვატიის პარლამენტის აგრარულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარესთან, ვისთან ერთადაც ვისაუბრეთ იმ მიმდინარე რეფორმებზე, რომელიც საქართველოს შემთხვევაში მიმდინარეობს. ხორვატიას და საქართველოს ბევრი საერთო აქვს, ეს არის პატარა ქვეყანა საინტერესო ტურისტული და აგრარული მიმართულებებით, ამიტომ აგროტურიზმიდან დაწყებული ყველა სხვა პრინციპი, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანების და ჰარმონიზაციის პროცესში მნიშვნელოვანია, განხილული იქნება და რაც თავარია შევთანხმდით, რომ მომავალშიც მათი მხრიდან იქნება რეკომენდაციების და სხვადასხვა საკონსულტაციო ფორმატები გამოყენებული ამ გამოცდილების გაზიარებისთვის. Ქართული დელეგაცია ხორვატიის პარლამენტში რამდენიმე კომიტეტს შეხვდა, მათ შორის საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელს, ევროპის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეს. ხორვატი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ფართო ევროპის იდეა და შემდგომი გაფართოება, დასახული ის სიმბოლური თარიღი ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მხრიდან, რაც არის 2030 წელი და ამ დროისათვის მზად უნდა იყოს საქართველოს და თავად ორგანიზაციაც. ხორვატი პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ არ არსებობდა მიზეზი და არგუმენტი, რის გამოც საქართველოს 2022-ში ეთქვა უარის სტატუსზე, ამიტომ ისინი ბედნიერები არიან და მოხარული, რომ შეუძლიათ მიესალმონ საქართველოს დეკემბრიდან, როგორც კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანას. ხორვატიას კანდიდატის სტატუსის მიღებიდან წევრობამდე 9 წელი დაშირდა და ამ გადმოსახედიდან ჩვენი განვლილი გზის და გამოცდილების შესაბამისად 2030 წელს გაფართოება არარეალისტური არ უნდა იყოს და ეს შესაძლებელია. საქართველოსთვის სტატუსის შემდეგ მიზანი მოლაპარაკებების გახსნა იქნება და ყველა თავის წარმატებით დახურვა. მე ამის იმედი მაქვს. თუ თქვენ რომელიმე მიმართულებით დახმარება დაგჭირდებათ, უნდა იცოდეთ, რომ ხორვატია აქ არის. ხორვატია მხარს უჭერს ევროკავშირის გაფართოებას რეგიონის კონტექსტშიც და მარტო. ხორვატიაში იმყოფებოდა საქართველოს პრემიერისა და ხორვატიის პრემიერმა დაადასტურა საქართველოს მიმართ მხარდაჭერა. მხარდაჭერა დააფიქსირა პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე კვირის წინ ხორვატიის პარლამენტში დებატებისას. ხორვატიას გამოცდილების გაზიარება შეუძლია ბევრი მიმართულებით, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიების მშვიდობიანი გზით დეოკუპაციის კუთხით. რასაკვირველია, ორივე მხარის მზაობა ამისთვის საჭირო. მეორე მხრიდან მზაობა არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ევროპულ პერსპექტივასთან ერთად ეს შეიცვლება. შესაძლოა დაფიქრდნენ ადამიანები, რომ უმჯობესი ევროკავშირის მოქალაქეები იყვნენ, ვიდრე რუსეთის.
Europa asta integrațiis comitetis stabjdomare Horvatiis shemdeg shekhvedrebs sakartvelos evropul momavalze Bulgarechka akrceleps. Americii cer tebuș state și erdroulat ramdeni mesajul gădoiebrevi azi riscule ușmi. Chiar după Joseph Biden's rating este mai mare. Teza odată odchitlis să președintul arceunem și gădam scoate ei cu dan. Chutși americii cer tebuș state bisecopili președintii Donald Trump și liderops. Gădoiebrevi stă năcmat am ce ultam nișunlovan înțelistuiș. Biden's regulat sășine o vise să gădoiebrevi politica miu rebeli amuștă. Americii șertebuli ștetebis prezidentis ratingi recordul minimum zia Joe Biden-i sakmianobit americelebis 57% ugmaqopilua. Ahali monetsemebi NBC News-i sazogadoebrivi azris kulevas ekutnis. Kamokitqvis tanakhvat mokmedi prezidentis sakmianobas kamokitqulta mkholod 40% emkhroba. Kulevis analizit irkveba rom Joe Biden-i sakmianobis mimart undoblobis rda mis sagareo politikas ukavshirdeba. Magalitad Israel Hamasis omtan dakavshirebit Biden-is politikas kamokitqulta 56% Bidenis dabali ratingi sagareo politikastan mimartebit zogadat misi dabali ratingi sanareklia. Amitom rtulia imis mtkiceba, rom sazogadoebrivi kolevis shedegebi konkretulat Israel Hamasis omtan dakavshirebul pozitsias ukavshirdeba. Gansakutrebit akhalgazrda amomrchevlebshi. Mattvis kveqanashi arsebuli vitareba upro mnishnolovania, radgan isini saqopa tskhovrebo kharjebs da studentur setskhs veri umklavdebian. Shesabamisad momovals imedianad aruqureben. Trumpis periodshi ki qvelaperi ganskhovebulad iqo. NBC News-ის კვლევის შედეგები ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში რეკორდულად დაბალი რეიტინგული მაჩვენებელია. აღსანიშნავია, რომ თეთრი სახლის ლიდერის მხარდაჭერა ყველაზე მეტად დემოკრატიული პარტიის ელექტორატში შემცირდა. ამასთან NBC News-ის მიერ ჩატარებულ კვლევაში ჯოზეფ ბაიდენს ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი რეიტინგით პირველად უსწრებს. როდესაც ამომრჩეველი გადაწყვეტილებას იღებს, ის საკუთარ ცხოვრებას, ემოციებს და რეალობას ეყრდნობა. საკუთარი გამოცდილებით კი მიიჩნევენ, რომ ტრამპის ადმინისტრაციაში ყოფნის დროს ბევრად უკეთესად ცხოვრობდნენ. Storet amasa sahavs uakhlesi gamokitkhva. Analogiuri maçunebeli fiksirdeba CNN-is dakveti tsotakhnis cin chatarebul sazogadoebrivi azris kulevashi, sadats amomrchevelta 49% qopil prezidents uchers mkhars 45 ki tetri sakhlis mokmed liders. Gamokitkhvis tanakhmat amomrchevelta 51% atskhadebs rom 2024 tslis archevnebze Joseph Biden's khmas artsert shemtkhovashi ar mistsems. Mskavsi ganqoba Donald Trump's mimart gamokitkhulta 49% aks. Sta prezidentul arceunebamde da ahlobi terticeli darcea, rva republicali cu austromlebit cerchi de ibrțuian pirveliat gilistuis. Tumțamet abzear se bulimunat să-mi abit republicului partei de candidati Donald Trump i kneba. Erticis ganmaloba și bevri ramșeid leba mohte tumța, arceunebit restromceat arebuliho, ertmanet Joseph Bidenida, Donald Trump i dau piris pirdevodnen, rogorț es orietas otțels mohta. Ertarti qvelaze mnishnvelovani kulevake New York Times-a da Siena College-s ekutnis. Sazogadoebrivi azris kamokitqvit dadginda rom gadamtsqoti mnishnvelobis mkone 6 shtatidan Donald Trump-i Joseph Biden-s 5 madganshi ustrebs. Nevada, Georgia, Arizona, Michigan-i, Pennsylvania da Wisconsin-i is shtatebia sadats rogorts tsesi archenobshi gamarjobis shansi orive partiis kandidats tanabrad aks. Khshirat sabolo gamarjobis gamolenashi gadamtsqot rol storet egre tsodebuli merghevi shtatebi asruleben. New York Times-isa da Siena College-s kulevis tanakhmat ki Joseph Biden-i Donald Trump's rating-it mkholod ert shtatshi, Wisconsin-shi 2%-iani upiratesobit ustrebs. Biden-is kampaniashi rom viqo chartuli ukiduresad vinervulebdi. Martalia erti tslit adre chatarebuli gamokitqvebi mkholod monakhazia, tumtsa isini kargad guachvenebs, rom merqev shtatebs archevnebshi gadamtsqveti roli aqt. Am shtatebshi amomrchevlebshi ndobis mopovebistvis Joseph Biden-s zalian bevri samushao aqs, radgan meore saprezidento vadit archevistvis man la merghev shtatshi unda gaimarjos. Svadasva media sashualebebis mir chatarebul kulevebshi Joseph Biden-is sagareoto sashinao politikit ugmaqopileba sul upro izrdeba. Ekonomikis, imigratsiis da eronuli usaptqvebis sakitqebshi amomrchevlebi Donald Trump-s upro endobian vidre Biden-s. Tetri sakhlis mokmedi lideris mkhardaqera mnishnvelovnat shesusda shavkanian da latino amerikel amomrchevlebshits. 23 ნოემბერს ბათუმში G17-ის საგამოფენო სივრცეში თითა ბალანჩივაძის გამოფენა გაიხსნება. ექსპოზიციაზე მხატვარი ნამუშევრებს წარმოადგენს, რომლებიც ბოლო პერიოდში საცხოვრებლად თბილისიდან ბათუმში გადასვლის შემდეგ შექმნა. ახალი სერიაც ზღვისპირა ქალაქს ეძღვნება. სალომე შანშიაშვილი გიამბობთ. ღუზა ასოცირდება გემთან, ზღვასთან, ოცნებასთან. დიდი ხნის ოცნება ზღვასთან ახლოს ცხოვრება 7 თვის წინ საცხოვრებლად ბათუმში გადასვლით აისრულა. მხატვარსა და მწერალს თითა ბალანჩივაძეს ამ ქალაქთან ბავშვობის წლები აკავშირებს. ამბობს, რომ აქ თავს გრძნობს ისე, როგორც საკუთარ სახლში. დიდი ხანია ვოცნებობ
vizcoro iset calak și s-a dat panjaras gala repta, pita pe scoasta lui Nahau. Da, ai amihtat, e soțne patak, patum și ahlidan da, ai batatit cos. Ola perimom, inspirațiuri, aroma, kisetiro, vercer de bi, sulahalahal, lide, bime, bade, bade, da, prineus, sași, da, haerși, ce mi-a hali proiecte. Perebi და ხაზები, რომლებიც საოცარ კოლორიტს ქმნის, ასევე ამ ქალაქს უკავშირდება. Თითა ბალანჩივაძის მერვე გამოფენის შტაგონების წყარო ბათუმია. Ნამუშევრების ახალ სერიასაც მას უძღვნის. 23 ნოემბერს G17-ის საგამოფენო სივრცეში ექსპოზიციაზე ბოლო პერიოდში შექმნილ 10 ახალ ნამუშევარს წარმოადგენს. Ra ce eheba ca am penis tematicas. Esari ce mi schapris gemiri. Esari schoaze de abatebuli Eva. Dansa orele personaje ca am uite romelit schuidan amotis. Ce mi batumis schuidan amotis. Are ce o lubriu sa gamo ikneba. Stefanis concerte ikneba. Anu stumrebi, dalien carg sana haobas. Dacă arg emoțias mi ireps. Artisti სამომავლოდ ნამუშევრების სერიის შევსებას და საშობაო გამოფენის გამართვას გეგმავს. ბათუმი თითა ბალანჩივაძისთვის ლიტერატურული შთაგონების წყაროც გახდა. ზღაპრებისა და ნოველების შემდეგ ახალი რომანი ზღვისპირა ქალაქზე უკვე იწერება. Დღეს ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუზ ჯიზა წინ კი სპორტის ახლები გეთქვით. ნახვამდის. ნახვამდის.